შეგახსენებ, რომ ცოტახნის წინ შოთარუსთავის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დრამის ფაკულტეტის დეკანი პროფესორი ბატონ გიორგი შაუტაშვილი საპატიო სტუმრის სტატუსით მიწვეული გახლდათ პოლონეთში, ქალაქ ლოჩში, მუსიკისა და დრამის აკადემიაში, ვორკშოპსა და პოლონური სტუდენტური სპექტაკლების ფესტივალზე, რომელიც 95 წელია უკვე არსებობს, თუმცა ასეთი სტატუსით მიწვევა პირველია თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის. სწორედ ბატონი გიორგი შაუტაშვილია ჩვენ გადაცემის სტუმარი და ასევე ჩვენთან იმყოფება ბატონი უჩა დვალიშვილი, ამავე უნივერსიტეტის პროფესორი. დილამშვიდობისა ბატონებო. დილამშვიდობისა. დიდი მადლობა მოგზანებისთვის და გილოცავთ ამაღლების დღესასწაულს. იცოცხლე თქვენც ასევე და დიდი მადლობა მოწვევისთვის უპირველესად. დირიქით მადლობა მოგზანებისთვის. ბატონ გიორგი, ძალიან წარმატებული მოგზაურობა იყო, თუმცა მანამდე ვიდრე აი ამ დეტალებზე ვისაუბრებდეთ, გასაგები რომ იყოს ჩვენთვისაც და ტელემაყურებლებისთვისაც, რა შინაარსისა და ტრადიციის ფესტივალზეა საუბარი. 95 წელი არ არის მცირე პერიოდი, თუმცა როგორც აღვნიშნეთ, თქვენ პირველად ჯანდებოდით მოწვეული. არა, მარტო მე ფაქტ საქართველოსთან პირველად მოიყო ეს შემთხვევა და ნუ ეს მთლიანად მეფლი რო ქართული თეატრალური სკოლის გამარჯვება და ის დამოკიდებულების გამომშვენებელი სამშავნებენ და ავლენენ ევროპული სკოლები. ძალიან სასიამოვნოა ეს, უდავოდ. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი ისეთი თეატრალური ქვეყნის, რომელიც მე დღეს მიმაჩნია და ეს არც იქ დამიმალავს, ისეთი თეატრალური ტრადიციების მქონე ქვეყნის და დღევანდელ დღესდღეობით ისეთი ასე ვთქვათ, მდგომარეობის ქვეყნის, როგორც პოლონეთია, რომელიც მე მიმაჩნია, რომ დღეს ლიდერია, სწორედ სამსახიობო სტატუსისა და რეჟისურის მიმართულებით. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ქვეყანა, სადაც ნებისმიერ პატარა პროვინციულ ქალაქში არის ძალზე მაღალი რანგის მსოფლიო და ევროპული თეატრალური ფესტივალი და კინოფესტივალი. ხო, განსაკუთრებულია და მე იმედი მაქვს, რომ ამ ასე ვთქვა ტრადიციას ჩვენ გავითვალისწინებთ და გავიზიარებთ, იმიტომ რომ ეს უშუალოდ უკავშირდება უამრავ სხვა საკითხს, დემოგრაფიულს, ეკონომიკურს, რელიგიურს, ეთნიკურს და ასე შემდეგ და ეს ბრწყინვალედ გადაჭრეს პოლონეთში ეს პრობლემა. რაც შეეხება უშუალოდ ფესტივალს, ეს არის ლუძის ეს ლეგენდარული კინოსკოლა, რომელმაც გაზარდა ისეთი რეჟისორები, როგორც არიან პოლანსკი, კიშლიოვსკი, ვაიდა, ზანუსი და ასე შემდეგ, და სადაც საპატიო დოქტორები არიან ვიტორიო სტორარო და მარტინ სკორსესე. ბუნებრივია 95 წელია, რასაკვირად ახცეთ ფესტივალისთვის არ არის ცოტა და აქ იკრიბება ფაქტიურად მთელი პოლონური თეატრალური ელიტა. აქ არის კრაკოვის სკოლა, ნუ ფანტასტიკური სკოლა, ეს არის ტადეუშ კანტორის ქალაქი, იცით თქვენ, და ვარშავის სკოლა ასევე და ვროცლავის. და მასთან ერთად მათი მცირე ფილიალები ბიტომიდან და პატარ-პატარა ბიალსკო-ბიალაში, მაგალითად თოჩნოში ეს არის. და მაგრამ ჩემთვის აი ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ის, რომ ამ აი ეს სტუდენტური ფესტივალი გახდა აი მთელი არა მარტო ქალაქის, მე ხვდებოდი, რომ მთელი ქვეყანა სუნთქავდა ახალგაზრდობის ასე ვთქვათ, აი ინტერესებით, ახალგაზრდა თაობის, მთელი კულტურის სამინისტრო იქ იყო. ყველა თეატრალური ფესტივალის დირექტორი იქ იყო, რომლებიც იწვევდნენ მსახიობებს და აი ჩვენ თანხაზე თო დავიანგარიშე და გავითვალისწინე, პოლონეთი არ არის ძალიან დიდი ქვეყანა, გრან-პრი სამსახიობო ოსტატობაში იყო, აი განსაზღვრებოდა დაახლოებით 10000 ლარად. და 20-მდე პრემია დარიგი და სხვადასხვა თანხის, მაგრამ აი გრან-პრი ესეთი იყო. ამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება და თან თავი რა არის, იცით რომ ჩვენ აი სოფლიო რანგის რეჟისორები დგამენ, მიუხედავად იმისა, რომ იქ დაუშვათ არ არის მაღალი ანაზღაურება, თავს ვალდებულად თვლიან და აი ეს მაგალითად გრაბოვსკი, რომელიც კანტორის მე კრაკოვის ნაციონალურ თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელია, მარია კლეჩევსკა, რომელიც ჩვენთვისაც ცნობილია, რამდენჯერ მე იყო მისი სპექტაკლი და აი ანუ უმაღლესი რანგის პროფესიონალები და მე შემიძლია და იქაც განვთქვი, რომ მე მქონდა ბედნიერება, რომ სოფლიო საუკეთესო ათეულის ფესტივალის მონაწილეც ყოფილიყავი, საუკეთესო ბრიტანული ათეული მე ნახა ყოველწლიურად ფესტივალზე ყოფილიყავი, მაგრამ ასეთი მაღალი რანგის და მაღალი პროფესიონალური დონის სპექტაკლების სიმრავლით მე ვფიქრობ, რომ აი ბევრი პროფესიული ფესტივალი და ვერ დაიტრაბახებს და შედეგიც შესაბამისია. ეს არის აი პოლონური და პოლონელი საზოგადოების ერთიანი მთლიანობა, მათ არ უდგათ იდენტობის პრობლემა, მათ არ უდგათ ასე ვთქვათ თავისი უნიკალობის მტკიცების პრობლემა და რამდენად მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვის, იმიტომ რომ პოლონელი ეს ერთიანი სლავური ოჯახის ასე ვთქვათ ნაწილია და ჩვენ კი ჩვენი უნიკალობით აი სხვა არავინ და არაფერი
ანალოგია რა გვაქვს და გაცილებით მნიშვნელოვანი უნდა იყოს ჩვენთან კულტურის პოლიტიკის აქტიური წარმოება. თუმცა არ დადგა ეს დრობა. არ დადგა ნამდვილად, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ იცით რა შეა საქმე. ზოგადად სახელმწიფოს მთავარი შინაარსი სწორედ ამ უნიკალობის შენარჩუნება. სახელმწიფო სხვა ფუნქცია არ გააჩნია. იცით, ყველაფერი დანარჩენი ფინანსებით დაწყებული და კანონებით დამთავრებული არის მხოლოდ საშუალება, რომ შევინარჩუნოთ და გადავარჩინოთ ჩვენი უნიკალობა. როცა დიდგორზე ვლაპარაკობთ, როცა ბასიანზე, იქ ლაპარაკი სწორედ ამ კულტურული ნიადაგის გამოცვლაზე იყო, თორე სიცოცხლეს არც არავინ ებრუნებოდა, თქვენ თუ სხვა მსახურებლობას მიიღებდით. ანუ კულტურულ ნიადაგს აცლიდნენ. და ჩვენ ამას ახლა დღესდღეობით ჩვენი დაუდევრობით ჩვენ თუ ვაკეთებთ. მაგრამ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენ ტრებს არ გავახარებ და უბრალოდ ძალზე მარტივად ჩვენ თავს დავიმკვიდრებთ ისევ ისე როგორც საჭიროა. იმედია, ბატონო ჩაი, თქვენი შთაბეჭდილებები როგორია? რა თქმა უნდა, ძალიან კარგი. მე მოგახსენებთ, რომ ეს სადაც ჩვენ ვიყავით მიწვეული, ეს იყო მეათე ინტერნაციონალური ფორუმი. დიახ. აქ ბატონი გოგი მარგველაშვილი, ანუ ჩვენი თეატრალური უნივერსიტეტის რექტორი, რამდენიმე წელი თითქმის დაარსებიდან იღებს მონაწილეობას, მართან ერთად ქალბატონი თამარ ცაგარელიც მონაწილეობს აქ და ესე იგი მათი მეშვეობით მოხდა ისე, რომ ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ანსამბლ როკვამ, თეატრალური უნივერსიტეტის ანსამბლმა მონაწილეობა ამ ფორუმში. და ჩვენ ძალიან კარგად ვიცოდით ის, რომ ესე იგი რა ძირითადად რა პრობლემებზე იყო საუბარი. აქ არის ევროპასა და აზიას შორის არცა სხვადასხვაობა ტრადიციებთან მიმართებაში და ჩვენ როგორც აზიური ნაწილის წარმომადგენელი, აი ამიტომ იყო ჩვენი ქართული ცეკვა იქ ღებდა მონაწილეობას, იმიტომ რომ ჩვენ ანსამბლში არის ისეთი ელემენტები ტრადიციული და ცეკვები დადგმული, რომ პირდაპირ მაგალითი არის ასე ვთქვათ სოფლიოსათვის და ხმამაღალი იქნება. ამის თქმა, მაგრამ ქართული ცეკვა იძლევა ნამდვილად ამის საშუალებას. და ჩვენ 13 მოცეკვავე ყავდა, ტელეჯგუფი რა თქმა უნდა ანსამბლი ვერ მოხერხდებოდა იქ და ჰქონდა გარკვეული წარმატებები, ძალიან დაინტერესდნენ ისინი, მაგრამ პერსპექტივები აი აქედან მინდა ვთქვა, რომ ძალიან აი მართლაც და ბატონი გოგის დამსახურება არის, რომ ეს არ არის შედეგი იმისა, რომ აი ერთი რაღაცა თქვეს და ჩვენ წავედით. ამას ნიადაგი ჰქონდა წინა წლებშიც და ის რომ სამომავლოდ, ხლა ბატონი გოგი რა თქმა უნდა უფრო კომპეტენტურად ისაუბრებდა ჩვენ სტუდიაში, რომ სამომავლოდ ესე იგი ჩვენი მსახიობები, სტუდენტები დრამის ფაკულტეტიდან მიიღებს მონაწილეობას და ისწავლიან უფასო სწავლებით, იქნებიან მიწვეული იქ და არავითარი ამას ქორეოგრაფებიც ბატონო ქორეოგრაფებიც რა თქმა უნდა, ქორეოგრაფებიც რა თქმა უნდა და ჩვენთვის ეს ძალიან სასიხარულოა. ბოდიშ ვიხდი, რომ ესე იგი ჩვენთან ჩამოვლენ კიდევ მათი პედაგოგები, რომელსაც ჩვენ მიმართულება, ანუ ესე იგი ქორეოგრაფიული განყოფილება ჩაუტარეს მასტერ კლასებს და ჩვენი პედაგოგებიც იქ რა თქმა უნდა მოკლე დროით მიიღებს მონაწილეობას. აი სწორედ სამალო გეგმებზე და პერსპექტივაზე მინდოდა თქვენთვისაც მეკითხა, ბატონ გიორგი. აი მცირე იმას დავამატებ, ბატონ უჩა, ხა წარმოიდგინეთ რამდენად როგორ დიდ რამდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ დაუშვათ პეკინში ქართულ ტრადიციულ ხელოვნებას და ქართულ თეატრალურ კულტურას, რომ ისინი მზად არიან თითო სტუდენტის გაზრდა ჯდება $50,000-დან $100,000-მდე და სრულიად უფასოდ მიყავთ ჩვენი დაახლოებით 10 სტუდენტი დრამის ფაკულტეტიდან და ეს პირველად ხდება 4 წლიანი სწავლების, საიდანაც მთელი მსოფლიოდან იქნებიან მოწვეული პედაგოგები, ამერიკის შეერთებული შტატები დაწყებული, ევროპით დამთავრებული და დიდი თანამშრომლობა. და წარმოიდგინეთ, რა სჭირდება ჩინეთს, ის აკეთებს ასე ვთქვათ, აი ანუ იმდენად არის ეს ინტერესი და დამრეთახმება ბატონოჩას, ბატონი გოგის უზარმაზარი ძალისხმევის შედეგად მოხდა ის, რომ ჩვენ სწორედ დრამის ფაკულტეტი და დღეს ჩვენ ერთად ვართ
ვართ სოფლიოს საუკეთესო 12 თეატრალურ სკოლას შორის დასახელებული UNESCO-ს ეგიდით. Და ჩვენ ვართ ერთიანი ორგანიზაცია, ჩვენ შეგვიძლია ამ ორგანიზაციის ფარგლებში გავაკეთოთ ჩვენი ფესტივალიც, თეატრალური თუ ქორეოგრაფიული და თუ დაუშვათ სახელმწიფო ამ თვალსაზრისით ინტერესს გამოთქვამს, ხო? რასაკვირველია, ჩვენ შეგვიძლია ყოველ წელს მსოფლიო თეატრალური და ქორეოგრაფიული ფორუმი მოვაწყოთ. აი ამის მიმართ მე გავაგრძელებ უკვე მას გადავდივარ ქვეშე, იმიტომ რომ ბევრი დრო აღარ დაგჭა ბატონო. დიახ. პოლონეთიდან არის უზარმაზარი დაინტერესება ამ მიმართულებით. წარმოიდგინეთ, რომ ლოძის კინოსკოლა, რომელთანაც გითხარით, მათთვის არ არის პრობლემა HB Studios დირექტორის მოწვევის, ჯეგაფეინის მოწვევის ჰოლივუდიდან, ვინც დააარსა თვითონ ჰოლივუდის სკოლა, არ აქვს ეს პრობლემა. თვითონ გთხოვს ახლა, რომ ერასმუსის პროგრამაში შევიდნენ, რომ ყოველწლიურად ჰქონდეთ გაცვლითი პროექტები ჩვენ უმაღლეს სასწავლებელთან. აი ამ შემთხვევაში ჩვენ სტუდენტს გაუმართლებს. იცით რა, ეს სხვათაშორის არის თაობების მუშაობის შედეგი. ბუნებრივია. ეს უმართლებთ, რასაკვირველია და რასაკვირველია მეც. თუმცა ეს უცებ არ მომხდარა. რასაკვირველია, მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ მთელი სისტემა, რომელიც დაუშვათ მასტერ კლასებს, რომელიც იქ წარმოვადგენ, ეს რასაკვირველია. ბატონო მიგო კომანიშვილით, ლილიო სელიანით და შალოგაწაღელიათ იწება და გიძა, ანუ ეს არის კომბინირებული სისტემა უკვე ქართული სამსახიობო სკოლის და ქართული ასე აღზრდის, რომელიც უბრალოდ წარმოვადგენ მე. რაც შეეხება კონფერენციას, იქ მოეწყო კონფერენცია და ჩემთვის ძალზე ცოტა უხერხულად ჟღერდა, მაგრამ იცით ხუთი ადამიანი ვიყავით მთელი მსოფლიოდან მიწვეული. თეატრცოდნა იყო კალიფორნიიდან, ვიგოს უნივერსიტეტიდან გახლდათ ქორეოგრაფი, ბელგრადიდან გახლდათ მხატვარი და განათების დიზაინერი და რეჟისორი, მე განთე წარმოდგენილი და ასე ვთქვათ, ხვდაწილოთ ბედნიერ ჩემთვის ძალზე უცნაური იყო, მაგრამ აი ფესტივალის შეჯამებისას კონფერენციაზე ასე ვთქვათ, როგორც ამ საპატიო სტუმარს მომეცა საშუალება, რომ ჩემი აზრი გამომეთქვა და არამარტო გამომეთქვა, არამედ გამეხსნა ფაქტიურად და პირველი სიტყვა მეთქვა. რამაც მინდა გითხრათ, რომ აი 4-ვე თეატრალური სკოლის ზალზე დიდი ინტერესი გამოიწვია და კრაკოვი დაწყებული, ვარშავი დამთავრებული ყველა არის მზად ყოველწლიური ინტენსიური მუდმივი ასე ვთქვათ ურთიერთობების გაგრძელებისთვის, ამაში ჩართული ადამიცკევიჩის ინსტიტუტიც და ძალიან კარგი იქნება, რომ იცით რა შეა, ეს ახლა ეს თემები ცდება ერთი უცხების ფაქტებს ბატონო უჩადამდებარ. ეს სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილი უნდა გახდეს და ეს უნდა გახდეს უკვე სამთავრობო დონეზე, იმიტომ რომ ამას ვერ აწევს ერთი უცხება, მითუმეტეს როდესაც მცირდება მუდმივად ეს და არასწორად გასაკვირველია. იმედია რომ მოხდება ეს და ჩვენ მზად ვართ იმას პინცლოთ, საკმაოდ საინტერესო პერსპექტივებია დასახული როგორც ისაუბრეთ და უკვე შემდგომ როცა ეს გადავა აქტიურ ფაზაში და დაიწყება აი ამ პროექტის განხორციელება, ჩვენ სიამოვნებით გიმასპინძლებთ და უკვე ვისაუბროთ აი ამ ვიზიტის სიკეთეებზე. წარმოთქმებს გისურვებ და გილოცავთ კიდევ ერთხელ ეს გეთანხმებით არამხოლოდ თეატრალურ უნივერსიტეტის, მეც ასე ვფიქრობ, როგორც იგი მოქალაქე, არამედ ზოგადად ჩვენი ქვეყნის გამარჯვება და წინ გადატანაში გილოცავთ. დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს, ბატონ გიორგი შალუტაშვილი, შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დრამის ფაკულტეტის დეკანი და ამავე უნივერსიტეტის პროფესორი ბატონი უჩა დვალიშვილი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმრები.